ხუთი პროექტის ინსტალაციის ფარგლებში შევქმნით ერთ-ერთი ნამუშევარი, მაგიდა, ერთი შეხედვით არის ჩვეულებრივი ჟურნალის მაგიდა, მაგრამ ელექტრონიკის და კატრიჯების დახმარებით შესაძლებელი გახდა მის ზედაპირზე შეგვეცვალა ვიზუალები. ზედაპირზე განთავსებულია ისრები მარჯვენა და მარცხენა მხარეს და შესაბამისად მასზე დაჭერის შემთხვევაში ფოტოები სამმართველობით ითვლება ზუსტად. ამის ორიგინალობა იმაში მდგომარეობს, რომ კატრიჯების შეცვლა შეგვიძლია. შესაბამისად შეგვიძლია მასზე დაუბეჭდოთ ნებისმიერი ისეთი გამოსახულება, რომელიც ჩვენ გვსურს და უცავთ დიზაინს. ასევე ამ მოწყობილობის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ორიგინალური გზით მივაწოდოთ ნებისმიერ მომხმარებელს ჩვენთვის სასურველი ინფორმაცია. საბავშვო ბავშვებისთვის ეს მოწყობილობა იქნება საინტერესო იმისთვის, რომ ბავშვებისთვის გაკეთდეს ანიმირებული ფილმები.